ფოთის საოლქო საარჩევნო კომისიაში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატთა განცხადებების მიღება დასრულდა. დღეს მდგომარეობით 15 კანდიდატი არის დარეგისტრირებული, რომელთაგან საინიციატივო ჯგუფის მიერ მხოლოდ ერთია წარდგენილი. დანარჩენები კი სხვადასხვა პარტიას წარმოადგენენ. დღესათვის 71-ე ფოთის მაჟორიტარულ ოლქში არის რეგისტრირებული 15 კანდიდატი და აქედან ერთი არის საინიციატივო ჯგუფის კანდიდატი. Номери 42 საინიციატივო ჯგუფი ლაშა შამათავა, ნომერი 26 ეროვნული ფორუმი ოთარ ხარჩილავა, ნომერი 6 უსუფაშვილი რესპუბლიკელები ლელა ებრალიძე, ნომერი 25 მემარცხენე ალიანსი კონსტანტინე გუგუშვილი, ნომერი 20 საქართველოს ეროვნული ერთიანობის პარტია აკაკი სანიკიძე, ნომერი 27 ირაკლი ალასანია თავისუფალი დემოკრატები თენგიზ ჩაკვეტაძე, ნომერი 5 ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ბექა ბასილაია, ნომერი 1 პატა ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის კონსტანტინე კემულარია, ნომერი 41 ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო ირაკლი ხახუბია, ნომერი 2 პროგრესული დემოკრატიული მოძრაობა თქვენთან თქვენთვის თქვენთან ერთად ზაზა მჟავია, ნომერი 14 დავით თევზაძე საქართველოს მშვიდობისთვის ლაშა ქოიავა, ნომერი 8 საქართველოს პატრიოტთა ალიანსი ფრიდონ კვარაცხელია, ნომერი 23 საარჩევნო ბლოკი ჩვენების სახალხო პარტია ზაზა შალამბერიძე, ნომერი 10 საქართველოს ლეიბორისტური პარტია ზურა ბლომაია, ნომერი 28 ზვიადის გზა უფლის სახელით იზოლდა გრიგოლია.